გამარჯობათ მეგობრებო, ექსკლუზიური ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. წინასწარ მეტყველებების შემცველია. 2025 წელს რაღაც თვეების წინ მოხდა კამჩატკაზე მიწის ძვრა და დამაინტერესა თარიღები, ადრეც თუ იყო არა მიწის ძვრები და რა აღმოვაჩინე. აი შეხედეთ კამჩატკა და ბოლოს 25 წელს იყო 2006-ში, 1952-ში, 1923-ში. ნუ ისინი არ მაინტერესებს, ეხლა რატო ვამახვილებ ამ 4 ბოლო მიწისძვრებს. შევდივართ ვიკიპედიაში და ვნახულობთ. ეს ისეთი ინფორმაციაა, რომ ეხლა გეტყვით დეტალურად, რომ ეს მიწისძვრები რომ მოხდა, ერთი წლის მერე მიძაღლდნენ რუსეთის მმართველები. და ნახეთ როგორი არის ვიკიპედიაში. შევდივართ. ნუ ლენინი დაიბადა ამის დედაც ვატირე და 1924 წელს გარდაიცვალა. აქ რა გვაქვს? 23-ში მოხდა, 1923-ში. და ლენინი მიძაღლდა 1924-ში. აი გადავდივართ 1952-ში მიწისძვრა მოხდა. იოსებ ბესარიონი 1953-ში მიძაღლდა. კიდე გადავამოწმოთ 52-ში მიწისძვრა მოხდა. მერე 2006-ში მოხდა კიდე მიწისძვრა. ვინა ყავდა ელცინი, ყავდა მის დედა კი ვატირე. და როდის მიძაღლდა? 2007-ში მიძაღლდა. ხო, მერე 2025-ში მიწისძვრა მოხდა. პუტინი აბა გამოიცადით, როდის მიძაღლდება მე მაგის დედა კი ვატირე მაგის. მოკლედ ეს რეალობაა და არა წინასწარ მეტყველება. ვისაც მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დაალაიქეთ.